ვიკა კალანდიას რუბრიკის დრო დადგა და როგორც ყოველთვის ვიკა გვანებივრებს საუკეთესო და გამორჩეული სტუმრებით. ამჯერად მისი რუბრიკის სტუმარი გახლავთ ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერი და ნამდვილად გამორჩეული წყალბურთელი ანდრია ბითაძე, ასე რომ ნახოთ ვიკა კალანდიას რუბრიკა. დღეს დინამო თბილისის და საქართველოს ნაკრების გამორჩეული და ძალიან წარმატებული წყალბურთელი ანდრია ბითაძეა ჩემი რუბრიკის სტუმარი. ანდრო, გამარჯობა. როგორ ხარ? მადლობა, რომ ჩვენთვის მოიცალე. ცოტა ხანი შენი კომფორტის ზონიდან, ანუ წყლიდან და მოგიყვანოთ, წინააღმდეგი არ იქნები. ბაბუა, დედის мама, ცნობილი კალათბურთელი იყო და ბავშვობაში შენც იყავი გატაცებული ამ სპორტით. თუმცა საბოლოო ჯამში მაინც წყალბურთი აირჩია. მე ვფიქრობ, რომ სწორად მოიქეცი. და ალბათ ამეთანხმები ხო? ამ გადასახედიდან უკვე მე ვფიქრობ, რომ სწორად მოიქეცი, მაგრამ არავინ არ იცის რა იქნებოდა კალათბურთს რო გავყოლოდი. 8 წლის ვიყავით, 9 ზუსტად არ მახსოვს. ცოტა ხანი მომიწიეთ, 9 წელი ვიყავი კალათბურთზე და მან ისე მოხდა თან სიმაღლის გამო და თან უფრო პატარა ასაკიდან თამაშობდი ეზოში კალათბურთს და გადამიყვანეს დიდების ჯგუფში 2 წლის დიდებისთან, მოკლედ უცნაოს იმედები ქონდა ჩემზე. რაღაც პერიოდის მერე გადავიღალე. Ну იქ სკოლა, გაკვეთილები, ცალკე კერძო, ну როგორც უნდა იყოს ბავშვი, ეგრევე. ეს კალათბურთს რა თამაშობდი მაშინ, ხო? კი. და თქვი თუ არა სახში, კაი რა პრობლემა არის და გამომიყვანეს კალათბურთიდან და მახსოვს ეგ მომენტი და მაგდროს ვერ გავიაზრე და მერე წლების მერე მივხვდი. იგი რომ მომენტი რომ ქონდა წყალბურთზე არისო ის რომ აი დავიღალე და კაი გამოდი, მოდი გამოგიყვან. მაგით უფრო დასტუმდება ის რომ ну фрой цалбуртის სკენ უნდა და ჩემებს რა რო დავსულიყავი 12 13 წლის ასაკში უკვე 15 წლამდელთან ნაკრებში თამაშობდი და 15 წლიდან დაიწყო შენი ევროპული ტურნე. დარწმუნებული ვარ ოჯახთან გაშორება ძალიან გაგიჭირდა. სხვა ყველაზე მეტად რა იყო რთული იქ მარტო რო აღმოჩნდი? ეს რთულები იყო, ის ახალი ხალხი, стресси იქ ყოველდღე მომეთხოვებოდა ვარჯიშზე რო სხვა იქ აღგუნდელებზე უფრო მეტი მევარჯიშან, უფრო დაგავხარჯულიყავი, იმიტომ მაინც უცხოელიო ჩადიხარ სხვა გუნდში, მოგეთხოვება რომ მინიმუმ ორჯერ მაინც უკეთესი იყო და ეს ცალკე სტრესი იყო და ალბათ ეს მომენტი გამიჭირდა მარტო ცხოვრების კეთ 15 ასაკში რა ვიცი ნიჭურჭლის ეცხობა არ ვიცოდი და რაღაც ტანსაცმლის გარეთ სხვა ეგეც ჩემთვის წავლე მარტოობა დიდად არა უფრო აი ეს მოვალეობები ის რომ დავარქოთ ეგ გამიჭირდა მაგის შესრულება იტალიაში თამაში ალბათ ყველა სოცნება როგორც ვიცი იტალიის ლიგა საუკეთესოა მსოფლიოში როგორი შეგრძნება იყო რომ ის ვისნოვასგან შემოთავაზება რომ მიიღე. სადა როგორ შეგამჩნიეს? მოდი მომიყევი ამ პერიოდზეც. ევროპის ჩემპიონატი ქონდა 19 წლამდე და ну მანდ ევროპის ჩემპიონატზე ბევრი სკაუტები არიან, სპორტში არიან სკაუტები, ვინც აკვირდებიან ახალგაზრდა მოთამაშეებს და შემდეგ რამოდენიმე კლუბი ყავთ და იქ ანაწილებენ. Ну თავაზობენ, ესე უყვებიან რა აქვს კარგი, ღირს თუ არა ამის შეძენა და ეს ერთ-ერთი სკაუტი იყო და რომი და კიდე იყო ორი გუნდი და ნუ საბოლოოდ რომი შევარჩიე რა, ის რომ შეთავაზა ჩემი თავი მომივიდა იქიდან ოფიციალური კონტრაქტი. პატარაობიდან სულ მინდოდა რატომაც წარმომედგინა რომ აი იტალიაში უნდა მეთამაშო სულ რა, იტალია იყო რაღაც ბოლო ჩემთვის პატარაობიდან, ალბათ მაგანაც გადაწონა ეს რა ჩემი სურვილი და თან რომში ხა ვის არ უნდა რომში ცხოვრება. აი ეს საინტერესო პერიოდი იყო, იმიტომ რომ ჩადიხარ, არავის არ იცნობენ, არ იცი, ორი დღის მისული ხარ გუნდში და უცებ უნდა ჩახვიდე და ითამაშო და მოიგო თამაში. პირველიო თამაშები ორ დღეში მქონდა, ძალიან კარგად ამეწყო რაღაც და კარგად წამივიდა და მთლიანი სეზონი იყო ძალიან კარგი. და რამდენი წელი იყავი და რატო დასრულდა? რომში ვიყავი 2 სეზონი ჯამში. ფიქრობ აი ეს პირველი სეზონის შემდეგ იყო რაღაცა ეს გარდამტეხი მომენტი კარიერულად და ალბათ ცხოვრებაში ჩემთვის. პატარაობიდან სულ რო ვიყავი წალბურთში ჩართული და ანუ რა თქმა უნდა, ახლა პროფესიონალურად ხარ ჩართული სპორტში ნაკლები დრო ხდება სხვა აქტივობისთვის. მაგალითად სწავლა თუნდაც შეიძლება აქტივობა როგორც ეგრე აღვიქვამ. პატარაობიდან მქონდა სულ აი რაღაც ინტერესი სხვადასხვა აი მიმართულებით სულ აი ინტერესი მქონდა წალბურთის გამო. კი არ ვაბრალებ ამას, უბრალოდ ეგრე არის თუ გინდა პროფესიონალური სპორტი ითამაშო მაღალ დონეზე, რაღაც ძალიან ბევრ ამაზე უარი უნდა თქვა, თუნდაც სწავლას. რა თქმა უნდა, ხე ისწავლი კი შეგიძლია, მაგრამ მე ნუ სხვანაირ სწავლას ვამბობ. აი ინტერესები ქონდა მიხარი ხა. პატარაობიდან მუსიკა, ვიჟდებოდი მუსიკაზე, პიანინოზე მინდოდა.
სიარული და რაღაც პერიოდი არ მატარეს და მერე უკვე რომ წყალბურთი დაუწყე მერე მითხეს რომ აი მოდი ეხა შეგიყვანო და აი მერე უკვე თავი რო არ გაქვს ბოლომდე წყალბურთში ვიყავი ჩართული და აი რაღაცა აი გვერდზე გადავდე ეს ჩემი სხვა ინტერესები ეგ პატარა რო ვიყავი სუმღერო სულ მართლა ანა ბალაში უნდა გავსულიყავი მომერიდო უბრალოდ გასულა უნდა მემღე რა მან რაღაც სენი შიში მქონდა და არ გავა 19 წელს ასაკში რაღაც დამიგროვდა ეს ყველაფერი რომ აი თქვა სხვა რაღაც შეროაკეთები იქ აი დონე დავაკელი სწავლას რა იმდენ დროს აღარ ვეღარ უცხოდი რომ მე 10 კლასიდან უკვე 15 წლიდან წასული ვიყავ 19 წელს ასაკში მქონდა პროტესტი რომ მეთქი ამდენს შრომობ ამდენს ვარდიშობ კაია ძალიან წყალბურთი მაგრამ აი ვერ ვახერხებ სწავლას წყალბურთს თავს დავანებებ 30 მაქსიმუმ 35 წლამდე ვითამაშო მერე ხო არ მერე არის ხოვრება ხო მანდაც არის და მერეც არის ხოვრება მეთქი რაღაც ხო უნდა ვიცოდე მქონდეს პროფესია და ამის გამო ძალიან დიდ რაღაცაზე ვთქვი ვარი აი ზუსტად რო ვთქვი რომ გარდამტეხი მომენტი რო იყო ჩემ კარიერული მომენტი მივყავდი სათამაშოდ ევროპაში საუკეთესო გუნდს იტალიურს პრორეკო არის ესეთი გუნდი მან დისკლიანი კონტრაქტი უნდა გაეფორმებინათ და თავიდან მაგათ მეორე გუნდში უნდა მეთამაშა. მაგდროს იყო სპორტ მენეჯმენტი ერქვა, ნუ ეს ორი გუნდი იყო და ერთმანეთში ცვლიდნენ მოთამაშეებს. და მაგის გამო თქვი უარი მაგ გუნდზე დარწმუნებით და მოვაწერე ისე რომში. და მე ისე მოხდა რომ შემომთავაზეს რომ ეკონომიკის უნივერსიტეტი იყო იქ ლუისი კერძო და რაღაც სპორტული პროგრამით ამ გამოცდების გარეშე იქ მოხდებოდი. და რო დავჩენილიყავი მეთამაშა. ოღონდ ჩემი გუნდი რომი პირველი ლიგიდან ჩამოქვეით და მეორე ლიგაში და წყალბურთის ხრივ ეს იყო ანუ ერთ ადგილას გაჩერება კი არა, სულ უკან წავიდოდ კარიერულად. და ანუ აი ეს იყო რა ის გადაწყვეტილება მიიღო. ან წყალბურთი ბოლომდე იმ გუნდში წავსულიყავი პროპოზიში, ან ეს წავლა და რაღაც წყალბურთის დონეს დავწევ. რაც მომავალში აისახება, იმიტომ რომ ერთ წელი ჩავარდნა რო გაქ სპორტში მარტო წლები გჭირდება რომ ისე დონეზე დავიდე. ანდრო, შენ გული არ გაიტეხო. ჩეს ქვეყანაში, ნაკრებში ძალიან წარმატებული ხარ, ასე შეიძლება ფორტეპიანოზე ციარო, მუსიკაზე ციარო. ერთი წამი არ უნდა დაგწყდეს გული არაფერსა. როგორ ისვენებ ხოლმე? როგორ ერთ ჰობი ეგეც მაინტერესებს? იო, დასვენება რაღაც სხვა არის ჩემთვის. დასვენება არის უფრო აი ჩემ თავთან მარტო დარჩენა. უბრალოდ ის მომენტი მაქვს რომ აი ყოველი წუთი საათი მინდა რომ რაღაცისთვის გამოვიყენო. მაგალითად ვარჯიშმერო მივდივარ, ვიძინებ 5 საათი, საათნახევარი, შემდეგ ჩემი დასვენება არის უბრალოდ ბოლო პერიოდში უფრო შემიყვარდა, აი თქვათ, კითხვა შემიყვარდა, ძალიან სასიამოვნო პროცესია. ნუ მარტო წიგნები არა, იქ თუნდაც მუსიკის მოსმენა, აი ის მომენტიც ხონდა რა, აი მუსიკას რო უსმენ რაღაც დროს კარგავ თუ აი რაღაც ეგ მომენტიც ხონდა რა, რაღაც სხვა რაღაც შემიძლია გავუკეთო, მაგრამ მე მივხვდი რომ რეალურად ანუ ეს მუსიკის მოსმენას ჩემთვის ბევრს ნიშნავს რა, რა ვიცი, წნარდები სულიერად და ფიზიკურადაც და რა გაბედნიერებს? ყოველდღიურობა, აი ყოველი დღე, მართლა ყოველი დილა, ამას მართლა გულით ვამბობ, მადლიერების გზნობა ალბათ რა, რომ მადლიერი ვარ ბევრი რამის, ბევრი რაღაც დავინახე ცხოვრებაში, ანუ ისეთი მარტივი რაღაცების მიმართ გამიშთა მადლიერება, მაგალითად დილას რო იგვიძებ საჭირო ჭამ, ჯამთელი რო ხარ ეს პირველ რიგში ან ტეხ დავიწყე მაგის დაფასება და ალბათ მაგიტო დავიწყე უფრო რეჟიმში ცხოვრება, ყובას მიმოქცია ყურადღება, ვარჯიშს, დასვენებას, ბედნიერებას არ დავზდებ თუ რაღაცა, ეს მომენტიც არ მაქვს. როგორი ხარ, როცა გიყვარს მაშინ? მოდი, როგორ ვიყავი მაგას ვიტყვი. რაღაცა არასწორი კუთხით რა, ტოქსიკურად ზრუნველი რა, აი ის კი არ ვეჭვიანობ და რაღაც მე გარმინგულისმე უბრალოდ, აი რაღაც გადამეტებული ზრუნვა იყო რა, აი მე ვიკლებდი ჩემი თავისთვის, ჩემი თავის განვითარებისთვის ბევრ რაღაცას და აი სხვა ადამიანზე ვიყავი ორიენტირებული და ეს ვფიქრობ რომ პირიქით ცუდი არის, რა თქმა უნდა, შენი თავისთვის და მე თვითონ ურთიერთობისთვის და მაგ ადამიანისთვისაც. ადამიანები პირველ რიგში უნდა მუშაობდნენ თავის თავის განვითარებაზე, ყველა კუთხით კარიერულად, მენტალურად, რა სულიერად. და ამ დროს როცა ყავს თანამოაზრე ადამიანი და თან, ნუ რა თქმა უნდა, ხა მოგწოთ ნებაც რო არის მან ერთმანეთთან, ერთმანეთს მიმართ უფრო გიმარტივდებათ ურთიერთობაც, იმიტომ რომ იცით თქვენი ღირებულებებიც, ფასეულობებიც, მეგენც უნდა ემთხოვდეს, ესე მგონია, ორი ადამიანის ურთიერთობაში და უფრო რაღაც სტიმული, აი გინდა არ გინდა, რაც რომ ელაპარაკო, დამოუკიდებელი ვარ და მარტო ვიზამ ყველაფერს, ყველაფერს ჩემი თავისთვის შვები, გინდა არ გინდა სტიმული არის, როცა ადამიანის უნდათ გზნობა გაქვს და თან ხედავ, რომ იგივე ტალღაზე არის თვითონაც. შენი ცხოვრება დაგეგმილია თუ უფრო ქაოტური? რაღაც შუა არის რა. ცდილობდი თან რაღაც შუალედი დავიჭირო, და ბოლომდე ქაოსში რო გადავარდე, ფეხი მყარად რო არ გედგას, უკვე ძალიან ცუდი არის. და ხა ბოლომდე აქეთ რო იყო, უკვე კომფორტი ზონა არის ეგ ჩემთვის.
რაც ალბათ ყველაზე ცუდი რაღაცა არის. კომფორტის ზონაში თუ მოიქეცია, თუ გაიხვიე, ძალიან რთულია ჯერ აქედან გამოსვლა. ეგ ერთი და მეორე, იმდენად ერთ ადგილას ხარ გაყინული და მე რაღაც პერიოდის მერე უკან მიდიხარ, ან გამოცდილი მაქვს ეს ჩემ თავზე და აქედან გამომდინარე უკვე რაღაც მივედი ამ დასკვნამდე. და არსებობს ახლა რაიმე მიზანი, რისკენაც ნელ-ნელა მიდიხარ? ეს როგორია? მომისმენია რომ აი ამბობენ რომ რაღაც დიდი მიზანი არ უნდა ქონდეს და ცხოვრებაში პატარ-პატარა მიზნები უნდა ქონდეს და ნელ-ნელა რაღაცა მიყვეს. ესე არ არის ჩემთვის, რომ მე ვფიქრობ რომ რაღაცა დიდი მიზანი უნდა ქონდეს ადამიანს, მაგრამ გზა და გზა ყოველდღიური, აი ეს ყოველდღიურობა არის რა, უნდა დაისახო პატარ-პატარა მიზნები, რაც საბოლოოდ იქამდე მიიყვანს. ყველაზე საინტერესო ისაა, რაც აღმოაჩინა, რომ ანუ ამ პროცესით უნდა მიიღოს სიამოვნება რა, ანუ ის მოგაც მოლოდინი არ უნდა ქონდეს რა, აი ყოველდღე დაწვევი თქვა, რომ აი ეს დიდი მიზანი მაქვს მე წინ და აი იქამდე მივალ და აი რაღაც გაღიმებულმა რომ დაიძინო რა, მიმაჩნია რომ მაგ დროს შენ აწყოსთან შეხებას კარგავს საერთოდ და ზუსტად ესაა რა ეს მომენტი, ან ცხოვრება ჩემთვის, რომ აწყოთი უნდა იცხოვრო, პატარ-პატარა მიზნები დაისახო და მაგამდე მიხვიდე დიდი მიზნამდე. ანდრო, ძალიან კარგია შენთან საუბარი, თუმცა დღეს მე წყალში არ ჩამოხტები, რადგან შენზე უკეთესად ვერც გავსურავ და ვერც წყალბურთს ვითამაშებ. ამიტომ მოდი წავიდეთ და კალანბურთი ვითამაშოთ. ფიქრობ, რომ იქ მეტი შანსი მაქვს, რომ მოგიგო. წავედით? წავედით. სადაც? სადაც? ანდრო, სადღარ დამარცხებით? არა, შენ? სადღარ? კარგი, ვინ იწყებს? ჯეირან. კარგი, რა? ერთამდე. ჯეირანი. აი! ამარა. კაი დასაწყისია. შეიძლება რომ სპორტმენი არ იყოს აზარტული? არა, რა თქმა უნდა, სპორტმენი უნდა იყოს აზარტული. ზოგადად ცხოვრებაში აზარტული უნდა იყოს და გადმოგაქ სპორტში ან პირიქით სპორტიდან გადაგაქ ცხოვრებაში ეს აზარტი. და შენ როგორ ეგუები დამარცხებას? ჩადე. მარცხს როგორ ეგუები? ყველა თამაშის მერე რაღაც უნდა ისწავლო ის რა გამოსასწორებელი. ასნომი აქციო მეტი ყურადღება, ამიტომ მარცხის რაღაცა ტრაგედია არასდროს არ ყოფილა ჩემთვის. თავარი ის არის, მე ვფიქრობ, რომ შენ თავთან უნდა იყო მართალი იმ ხრივ, რომ 100% უნდა დაიხარჯონ. შენ თუ იცი, რომ შენი თავისთვის და გუნდისთვის 100% ხარჯები თამაში, რომ წააგო ის თამაში, უკვე მე გიმარტივდება იქიდან სწავლა. ყველა ეს არის შეიძლება. Skyscrapers tip. All you can see is a radar blip. Like you were Bruce Lee. As high as a circus flea. Hey, would you look at me? I can defy gravity. შენთვის მთავარია შედეგი თუ კარგი თამაში? ორივე. კარგ თამაშს მოყვება შედეგი, ყველანაირი რომ წააგო, მაინც შედეგი. ხო, მაგრამ შეიძლება რომ აი ძალიან კარგად ითამაშა, მაგრამ შედეგი აი იმ დროს არ გაგიმართლოთ მაგალითად. ხდება ეგეთი, აი ეგეთი რაღაცები ხდება, მაგრამ მაგ შემთხვევაში ფიქრობ, მეორე გუნდი უფრო უკეთ მომზადებულია, ფიზიკურად, ფსიქოლოგიურად და შეიძლება უკეთ თამაშობს უფრო. აი მიგია. შენ მანამდე მითხარი საუკეთესო სპორტსმენი მთელ მსოფლიოში. ბევრი არის ფათაშორის. ანუ ისეთ რაი ჯოკოვიჩი, მაგალითად ლებრონ ჯეიმსი, კობი ბრაიანტი, მაგრამ მე მყავს ჩემი საყვარელი სპორტსმენი, რა თქმა უნდა, პატივცემ, ჩემზე ვინც იმოქმედა, წყალბურთელი იყო. გასაკვირს არ უნდა იყოს. თან არ იყო ესეთი ცნობილი, ჩემ პოზიციაზე თამაშობდა, იყო ამერიკელი რაიან ბეილი ერქვა და მოკლედ აი პატარა რო ვიყავი, სულ აი მაგის ვიდეოებს რო უყურებ და აი რო გინდა რომ მაგისნაირად ითამაშე, ზუსტად ეგ ერთი რაც ქონა, ძალიან ძლიერი მხარე ფიზიკურად იყო, ძალიან ძლიერი. ჩენი საყვარელი ფილმი რომელია? ეს ერთი ფილმი გამორჩეული არა, მაგრამ ალბათ აბულაძის მონანიება, კუბრიკის ფილმები მომწონს, ბოლო დროს ტარკოვსკის ფილმები ვნახე, აი საინტერესოა ძალიან, ცოტა რაღაცა უფრო ფსიქოლოგიური თონ ძიმე ფილმები მიზიდავს. Oh, Papa, wish they could add a couple more. I get so warm when I can't stand still. I fill my schedule, there's no chill. All action, lots of passion, not subtraction. Add it in. I want to find out about something new. I want to have a bite of a favorite food. I want to meet up and hang with my crew. There's so many things I love to do. Ანდრო, ახლა რა სუსმენ? ეს ერთი ჟანრი არ მაქვს ხასიათი, თქო რა, ის ხასიათზე ვარ, დილას გავიგუძე შეიძლება რაღაც აი საშინო როკს პოუსმი და შეიძლება რაღაც კლასიკი და აი რაღაცა ესე რა. განწყობის მიხედვით შეიძლება ჩართო მუსიკა და მოუსმინო, ხო? კი, მეგრელო. კარგი, მაშინ მითხარით ცეკვა თუ სიმღერა? სიმღერა. სიმღერა? კი.
მოდი მიმღერად ხო? ხო. ვიმღერად. ბიჭებო, ბიჭებო, ბიჭებო. გამარჯვება, ბიჭებო და სამიანი შორიდან. აი როგორ ფიქრობ? გოგოები სადღაც ჩენზე რო ჭორაობენ? რას ამბობენ? რაღაცები გამიგია რომ ანუ ისეთ რაღაცებს ჭორაობენ, რაც ანუ საერთოდ ახლოს არ იყო ჩემთან. აი რას მაგალითად? Ну, а ის მომენტი აქვს, თუ აი ძალიან ბევრი გოგო ყავს, სულ ვიღაც ყავს, არა და ანუ არ არის ექსი. გაიგეთ? არა, სულაც არ არის ესე. რომელ ქვეყანაში ისურვებდი ცხოვრებას და რატო? პროფესიიდან გამომდინარე სხვაგან, რა თქმა უნდა, სადაც მეტი პოტენციალი არის, ხა წყალბურთის. საწარმოგიდგენია შენი თავი 10 წლის შემდეგ? ფიქრობ, შემდეგი 10 წელი მაინც ადამიანმა უნდა გათვალო, ასე თუ ისე, ანუ კონდეს წარმოგიდგენია საით მიდიხარ ცხოვრებაში. ამ ეტაპზე რაც მაქვს წარმოგიდგენილი არის ეს, რომ ალბათ კარიერის ბოლოში ვიქნები და თან ამ 10 წლის მანძილზე რაღაც ისეთ შევქმნი წაბურთის გარდა, ისეც რომ ფინანსურად ან ემოციურად რაღაც კარგად ვიქნები. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით ჩვენ მადლობა. საინტერესო იყო შენთან საუბარი. ეს დღე ძალიან კარგად გავატარე შენთან ერთად. მოდი, დავემშვიდობა ჩვენს მაყურებელს ესე. მე კი შევხვდები კვირას. მადლობა. პირიქით.